არის კონკრეტული დაბრკოლებები პროექტის, ასე ვთქვათ, მიმდინარეობის პროცესში, რომელიც არის ერთობლივი ძალებით გადასალახი. ჩვენ მოუწოდეთ თავრობას და ვიმედოვნებთ, რომ ეს გადაწყვეტილება ასევე იქნება, ასე ვთქვათ, გაგრძელებული მათი პარტნიორული, ასე ვთქვათ, დამოკიდებულების დამოკიდებულებით და მათი, ასე ვთქვათ, ნაბიჯებით განპირობებული. ჩვენ მზათავართ, რომ დავჯდეთ მოლაპარაკების მაგიდაზე და კიდევ ერთხელ ვისაუბროთ იმ საკითხებზე, რომელიც არის გადასაჭირო.